2010 წლის 21 დეკემბერს დიანა ტომპსონმა, რომელიც ინტერნეტში ანონიმურობისთვის ბადი მუვენის სახელით იყო ცნობილი, Facebook-ზე პოსტი ნახა, რომელიც საზარელი შინაარსის ვიდეოს ეხებოდა. ვიდეოს ერთი ბიჭი და ორი კნუტი ერქვა და მთელი Facebook იმასზე საუბრობდა. ის ვიდეო შინაარსმა დააინტერესა და მითითებულ ლინკზე გადავიდა. ვიდეოში ჩანდა ბიჭი მუქი მწვანე კაპიუშონიანი ზედით, რომელიც სახის უმეტეს ნაწილს უფარავდა. ის ორ კნუტს ჯერ ეფერება, შემდეგ მათ პოლიეთილენის პარკში სვამს. პარკზე მიმაგრებულ სარქველს მტვერსასრუტის მილს უერთებს, ჰაერს გარეთ ტუმბავს და ასეთი საშინელი მეთოდით კლავს ცხოველებს. უცნობი ბიჭის სადისტური ქცევით აღშფოთებული დიანა ტომპსონი ვიდეოს კომენტარებში მითითებული ლინკის საშუალებით შეუერთდა Facebook-ის ჯგუფს, რომლის წევრები ცდილობდნენ ეპოვნათ ვიდეოში ნაჩვენები უცნობი პიროვნება. ვიდეო მომხმარებლის სახელად Only Wish 500-ის მიერ იყო ატვირთული. ჯგუფის წევრებმა მისი პროფილის შემოწმებისას შენიშნეს, რომ მას ფილმი დამიჭირე თუ შეგიძლია ჰქონდა მოწონებული. ფილმში ლეონარდო დიკაპრიო ასრულებს თაღლითის როლს, რომელიც ოსტატურად აყალბებს დოკუმენტებს, ხოლო მასზე მთელი ქვეყნის მასშტაბით FBI-ის აგენტი ნადირობს. ფილმის მოწონებით ის თითქოს ჯგუფის წევრებს მინიშნებას აძლევდა და მათ გამოწვევას ცდილობდა. ჯგუფის წევრებმა სერიოზულად გადაწყვიტეს მისი პოვნა. ისინი ფიქრობდნენ, რომ ოთახში არსებული ნივთებით შეიძლებოდა გაერკვიათ, სად იყო ვიდეო გადაღებული და შემდეგ უცნობი ბიჭის კვალზე გასულიყვნენ. მათ ვიდეოს საშუალებით ოთახის დეტალური გამოკვლევა დაიწყეს. ოთახი ძალიან პატარა და ვიწრო იყო. ვიდეოში ჩანდა კარი, საწოლი, მაგიდა კარის სახელური და შტეფსელის ბუდე. ასეთი დეტალები მათ შესაძლოა დახმარებოდა იმის გარკვევაში, რომელ ქვეყანაში იყო ვიდეო გადაღებული. მაგალითად, შტეფსელები ინგლისში განსხვავდება ამერიკაში გამოყენებული შტეფსელებისგან. საწოლზე გადაფარებულ პლედზე მგლის სურათი იყო გამოსახული. მათ გაარკვიეს, რომ ეს პლედი eBay-ზე იყო ნაყიდი და მისი წარმოება ჩრდილოეთ ამერიკაში ხდებოდა. პლედს მხოლოდ ერთი მყიდველი ჰყავდა, თუმცა ჯგუფის წევრებმა ვერ დაადგინეს ვინ იყო ის. პროდუქტს მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში აგზავნიდნენ, ამიტომ ის შეიძლება დედამიწის ნებისმიერ წერტილში ყოფილიყო. ვიდეოში ასევე ფონად ისმოდა სიცილის და საუბრის ხმები. ჯგუფის წევრები ფიქრობდნენ, რომ ოთახში კიდევ იყვნენ ადამიანები, რომლებიც კადრში არ ჩანდნენ. ჯგუფის ერთ-ერთმა უკრაინელმა წევრმა აღნიშნა, რომ ეს რუსული ენა იყო და შესაძლოა ვიდეოს ავტორი რუსეთში იმყოფებოდა. მათ თავიდან დაიწყეს ვიდეოში ხმების მოსმენა, რათა გაერკვიათ რა საუბრობდნენ. ვიდეოში ადამიანები ხმამაღლა საუბრობდნენ და იცინოდნენ, თუმცა გარკვეულ მომენტში სიცილი და ლაპარაკი უცბად წყდებოდა. თითქოს ყველა ერთად გადიოდა ოთახიდან, თუმცა კარგად მოსმენის შემდეგ მიხვდნენ, რომ ეს ხმები რეალური არ იყო და ის მხოლოდ ჩანაწერი იყო. ჯგუფის წევრები მიხვდნენ, რომ უცნობს ჩანაწერის საშუალებით მათთვის გზის აბნევა და ჩიხში შეყვანა სურდა. ცოტა ხანში ქსელში კიდევ ერთი ვიდეო გამოჩნდა, სადაც იგივე ოთახში უცნობი მკვდარი კნუტებით თამაშობდა. ვიდეოსთან ერთად მან რამდენიმე ფოტოც ატვირთა და ყალბი პროფილით მათი ბმული იმ ჯგუფში გააზიარა, სადაც მის ვინაობას არ ყვევდნენ. ჯგუფის წევრები, როდესაც ბმულზე გადავიდნენ, ფოტოს წააწყდნენ, სადაც ბიჭი კნუტებთან ერთად ჩანდა, მაგრამ სახე გრაფიკულად დაფარული ჰქონდა. როგორც ჩანდა, მას სიამოვნებდა ყურადღების ცენტრში ყოფნა და ამით ჯგუფის წევრებს მის შესახებ კიდევ ერთ მინიშნებას აძლევდა. ამას გარდა, აშკარა გახდა, რომ იგი ჯგუფის გამოძიებას თვალს ადევნებდა. ის ჯგუფში გაწევრიანებული იყო ყალბი პროფილით, რომლის შესახებაც ყველამ გაიგო, მაგრამ მას შესაძლოა ჯგუფში სხვა ყალბი პროფილებიც ჰქონდა, რათა მიმდინარე მოვლენებს დაკვირვებოდა. ჯგუფის წევრები, ვინც მეტსახელით იყვნენ და მათი პირადი მონაცემები არ ჩანდა, უსაფრთხოდ იყვნენ. თუმცა ჯგუფის იმ წევრებისთვის, ვისი ნამდვილი პირადი მონაცემებით საჯარო იყო, ეს სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენდა. ჯგუფის ერთ-ერთმა წევრმა, რომელიც ფსიქოლოგი იყო, აღნიშნა, რომ აღნიშნულ პიროვნებას შოკის გამოწვევა და მუდმივად ყურადღების ცენტრში ყოფნა უყვარდა.
მისი თქმით, ეს საზარელი ქცევა მისთვის სავარაუდოდ არც პირველი იყო და არც უკანასკნელი იქნებოდა და მის შემდგომ ქმედებებს კი კიდევ უფრო მძიმე ფორმა მიეცემოდა. ასეთი ადამიანები იწყებენ ცხოველებით, ხოლო როცა ეს აღარ აკმაყოფილებთ, ისინი შედარებით დაუცველ ადამიანებზე, ქალებზე, ბავშვებზე ან მოხუცებზე გადადიან. მისი თქმით, ეს იყო სიგნალი და მთავარი ნიშანი იმისა, რომ მათ თვალწინ მომავალი სერიული მკვლელი ყალიბდებოდა. ჯგუფის წევრებმა მეორე ვიდეოს ნახვისას ოთახში ახალი ნივთები შეამჩნიეს, რომელთა დახმარებით ძიების არეალის კონკრეტულ ქვეყნამდე შემცირება შეიძლებოდა. ვიდეოში ჩანდა სიგარეტის კოლოფი, რომლის ზომა და ფორმა სხვადასხვა ქვეყანაში განსხვავებულია. ტექსტიც განსხვავებულია, რაც კანონის მიხედვით აწერია კოლოფს, ხოლო ამ კონკრეტულ კოლოფზე არსებულ ჯანდაცვის სამინისტროს გამოფრთხილებელ ტექსტს ჩრდილოეთ ამერიკაში ბეჭდავდნენ სიგარეტის კოლოფებზე. ვიდეოში ასევე ყვითელი მტვერსასრუტი ჩანდა. ჯგუფის წევრებმა, როდესაც მასზე ინფორმაცია მოიძიეს, დაადგინეს, რომ მტვერსასრუტის ეს კონკრეტული მოდელი მხოლოდ ჩრდილოეთ ამერიკაში იყიდებოდა. შესაბამისად, ჯგუფის წევრებს ვიდეოს ავტორი მექსიკაში, ამერიკაში ან კანადაში უნდა მოეძებნათ. ერთ დღეს მოულოდნელად ჯგუფის ერთ-ერთ წევრს ყალბი Facebook პროფილიდან შეტყობინება მოუვიდა. შეტყობინებაში ეწერა: ადამიანი, რომელსაც ეძებთ, ლუკა მაგნოტა ჰქვია. ინტერნეტში ლუკა მაგნოტაზე უამრავი ინფორმაცია იყო. ერთ-ერთი ბმული YouTube-ის ვიდეოზე გადადიოდა. ეს იყო slide show, რომელსაც ფონად New Order-ის სიმღერა ჭეშმარიტი რწმენა ედო. როდესაც ჯგუფის წევრებმა ლუკა მაგნოტაზე უფრო მეტი ინფორმაცია მოიძიეს, აღმოაჩინეს, რომ იგი საკმაოდ მდიდრულად ცხოვრობდა. მას ფოტოები გადაღებული ჰქონდა ბერმუდის კუნძულებზე, ეიფელის კოშკთან, ტრევისის შადრევანთან რომში, მაიამიში და რუსეთში წითელ მოედანზე. მათ ასევე აღმოაჩინეს მისი ასობით ფანგვერდი და უამრავი ქებისა და აღტაცების კომენტარი. ინტერნეტში ყოველდღიურად ჩნდებოდა ახალი ჭორები ლუკას შესახებ. ამბობდნენ, რომ იგი რივერ ფენიქსის დიდი ხნის დაკარგული ბიძაშვილი იყო, რომ იგი მოდელი იყო და მომღერალ მადონას ხვდებოდა. ამ ყველაფრის ფონზე ლუკა მაგნოტას მოსაძებნად ჯგუფის წევრებმა Facebook-ზე დახურული ჯგუფი შექმნეს და მასში მხოლოდ სანდო ადამიანები მიიწვიეს. მიუხედავად იმისა, რომ ახალი ჯგუფის წევრებმა ლუკა მაგნოტაზე უამრავი ინფორმაცია და ფოტო მოიპოვეს, რომლებიც მსოფლიოს სხვადასხვა ადგილიდან იყო, მისი ამჟამინდელი ადგილსამყოფელი მაინც გაურკვეველი რჩებოდა. ჯგუფის ერთ-ერთმა წევრმა ინტერნეტში შემთხვევით 3 წლის წინანდელი ვიდეო ჩანაწერი აღმოაჩინა, სადაც ლუკა მაგნოტა მოდელების რეალითი შოუს კასტინგში მონაწილეობდა. მისი ლაპარაკის მანერიდან ჩანდა, რომ იგი ამპარტავანი და თვითკმაყოფილი ადამიანი იყო. სტატიაში, რომელიც ამ კასტინგს ეხებოდა, აღმოაჩინეს, რომ ლუკა მაგნოტა კანადიდან იყო. მისი ფოტოების დეტალური შესწავლისას ჯგუფის წევრებმა ერთი უცნაურობა შეამჩნიეს. ერთ-ერთ ფოტოზე, რომელიც თითქოს ქორწილს ასახავდა და სადაც იგი წერდა, რომ რუს გოგონაზე დაქორწინდა, სახის ფერი მკვეთრად განსხვავდებოდა სხეულის ფერისგან. ჯგუფის ერთ-ერთმა წევრმა მალევე აღმოაჩინა ამ ფოტოს ორიგინალი. აღმოჩნდა, რომ იგი უბრალოდ ვიღაცის ნამდვილ ფოტოებს თავის სახეს ამატებდა. ეს ყველაფერი ისე გამოიყურებოდა, თითქოს ლუკა მაგნოტა საკუთარი ხელით ქმნიდა ყალბიდან ტობას, ხოლო როდესაც მისი ფანგვერდები და კომენტარები თავიდან გადაამოწმეს, შეამჩნიეს, რომ მიუხედავად იმისა, თითქოს სხვადასხვა ადამიანები წერდნენ, პოსტების სტილი, ფრაზები და სიტყვები ერთნაირი იყო. აქედან გამომდინარე, ჯგუფის წევრები ფიქრობდნენ, რომ შესაძლოა ლუკა მაგნოტა თვითონ ქმნიდა ფანგვერდებს და ჯგუფებს, სადაც ტყუილი ინფორმაციითა და ფოტოებით საკუთარი თავის პოპულარიზაციას ცდილობდა. მოგვიანებით ჯგუფის წევრებმა ჟურნალ ტორონტო სანში იპოვეს კიდევ ერთი სტატია ლუკა მაგნოტას შესახებ, რომლის ავტორი იყო ადგილობრივი ყვითელი პრესის ჟურნალისტი ჯო უორნინგტონი. ჯო უორნინგტონის თქმით, 2007 წელს ამ მოვლენებიდან 3 წლით ადრე ერთ-ერთ პოპულარულ რადიო გადაცემაში მან მოისმინა, როგორ დარეკა პირდაპირ ეთერში აღელვებულმა ბიჭმა, სახელად ლუკა მაგნოტამ. მისი თქმით, ის ძალიან განერვიულებული იყო, რადგან ინტერნეტში მის სახელს კარლა ჰამოლკასთან რომანს უკავშირებდნენ. კარლა ჰამოლკა კანადაში სერიული მკვლელის პოლ ბერნარდოს მეუღლე იყო. ჰამოლკა მონაწილეობდა 3-14 წლის გოგონას მკვლელობაში, მათ შორის საკუთარი დის. გამოძიებამ მასთან შეთანხმება დადო და იმუნიტეტის სანაცვლოდ ჰამოლკამ ქმრის წინააღმდეგ ჩვენება მისცა. თუმცა მოგვიანებით გაირკვა, რომ ჰამოლკა არა მარტო აქტიური მონაწილე იყო, არამედ ზოგიერთ შემთხვევაში თავად იყო მკვლელობის ინიციატორი. ჯო უორნინგტონი დაინტერესდა აღნიშნული ამბით და მოგვიანებით ლუკა მაგნოტას ელექტრონულ პოსტაზე მიწერა.
მიწერიდან ცოტა ხანში მაგნოტამ დაურეკა. ჯო უორნინგტონმა უთხრა, რომ საინტერესო იქნებოდა თუ პირადად შეხვდებოდა. უორნინგტონის თქმით, როდესაც შეხვედრაზე მისული, ლუკა მაგნოტა დაინახა სუნთქვა შეეკრა, რადგან ის საოცრად გავდა სერიულ მკვლელ პოლ ბერნარდოს. მაგნოტამ უთხრა, რომ მისი სამოდელო კარიერა მთლიანად განადგურდა, რადგან ვიღაცეები ინტერნეტში მის სახელს კარლა ჰამოლკას უკავშირებდნენ. მაგნოტა ამბობდა, რომ ამ ჭორებამ მთლიანად გაანადგურა მისი ცხოვრება, დაკარგა სამსახური და რაც მთავარია, ეს ყველაფერი მისი ჯანმრთელობისთვის სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენდა. მაგნოტა ამბობდა, რომ გაიგეს საცხოვრობდა და მოკლით ემუქრებოდნენ, რის გამოც საცხოვრებლის შეცვლა მოუწია. იგი ამბობდა, რომ ნერვიული შეტევის ზღვარზე იყო, რადგან ამ ყველაფრით მის რეპუტაციას გამოუსწორებელი ზიანი მიადგა. ამის გამო რეჟისორები და აგენტები მასთან თანამშრომლობას აღარ აპირებდნენ, რადგან ყველა მიცოდა ეს გამოგონილი ჭორები. სწორედ ამიტომ ცდილობდა ყველა საჯარო პლატფორმა გამოეყენებინა იმის დასამტკიცებლად, რომ მასსა და კარლ ჰამოლკას შორის არანაირი კავშირი არ არსებობდა. როდესაც ჯგუფის წევრებმა ვიდეოს უყურეს, რომელიც სტატიას ახლდა, დაასკვნეს, რომ ლუკა მაგნოტა თავად იყენებდა მისივე შექმნილ ყალბანგარიშებს, რათა ჭორები გაევრცელებინა, საზოგადოების ყურადღების ცენტრში მოხვედრილიყო და პირადი პოპულარობა გაეზარდა. ჯგუფის წევრებმა ლუკა მაგნოტას ადგილსამყოფელის დადგენას სცადეს მისი ყველა ფოტოს გადამოწმებით. მათ სჯეროდათ, რომ ერთ-ერთ მათგანზე ციფრულ ყვალს იპოვიდნენ, რადგან ზოგჯერ ფოტოს გადაღებისას მასზე ინახება დამატებითი ინფორმაცია. ასეთი მონაცემები შეიცავს ინფორმაციას კამერის მოდელის, გადაღების თარიღისა და გეოგრაფიული კოორდინატების შესახებ. არსებობს ვებგვერდი, სადაც შესაძლებელია ფოტოს ატვირთვა და მისი მონაცემების ნახვა. ერთ-ერთ ფოტოზე ლუკა დივანზე იჯდა. გარემოს მიხედვით ეს სავაჭრო ცენტრის ერთ-ერთ მაღაზიას გავდა. ვებსაიტმა ავტომატურად მიუთითა ფოტოს გეომარკერი, რომელიც აჩვენებდა, რომ ადგილი კანადაში ტორონტოს სავაჭრო ცენტრში მდებარეობდა. თავარი, რაც ფოტოზე დადგინდა, იყო გადაღების თარიღი 2010 წლის 31 ოქტომბერი. ეს ნიშნავდა იმას, რომ ლუკა მაგნოტა ტორონტოში იმყოფებოდა მაშინ, როცა კნუტების მკვლელობის ვიდეო გამოქვეყნდა. ჯგუფის წევრებმა დაასკვნეს, რომ ის კანადაში იმყოფებოდა და გადაწყვიტეს მისი მისამართი ეპოვათ. ერთ-ერთ ფოტოზე ლუკა აივანზე იდგა, რაც სავარაუდოდ მრავალსართულიანი შენობის მესამე ან მეოთხე სართული იყო. მათი ყურადღება განსაკუთრებით მიიპყრო გზაჯვარედინთან მდებარე ბენზინგასამართ სადგურმა პეტროკანადამ. Google Maps-ში შემოწმებისას ლუკამ ასობით მსგავსი სადგური აჩვენა. ლუკა მაგნოტას ერთ-ერთ პოსტში ეწერა, რომ ფოტოგრაფები ხშირად მიდიოდნენ მის სახლთან ტორონტოს გარეუბანში, ეტობიკოში და აწუხებდნენ. ჯგუფის წევრებმა Google Street-ის დახმარებით მალევე იპოვეს ის ბენზინგასამართი სადგური, რომელიც ლუკა მაგნოტას ფოტოზე იყო. მის უკან მდებარეობდა ნაცრისფერი საცხოვრებელი სახლი, სადაც ფოტო ჰქონდა გადაღებული. ჯგუფის წევრებმა დაასკვნეს, რომ დრო იყო პოლიციას დაკავშირებოდნენ. მათ ტორონტოს პოლიციის დეპარტამენტში დარეკეს და მიაწოდეს ყველა ინფორმაცია, რაც გააჩნდათ. ბევრი ძალის ხმევა დასჭირდათ, რათა პოლიცია დაეჯერებინათ, რომ ეს ყველაფერი სიმართლე იყო და საჭირო იყო რეაგირება მოეხდინათ. როდესაც პოლიცია ლუკა მაგნოტას ბინაში მივიდა და კარზე დააგაგუნეს, მათ კარი სხვა ადამიანმა გაუღო. მან დაადასტურა, რომ ადრე ამ ბინაში ლუკა მაგნოტა ცხოვრობდა, მაგრამ შემდეგ ის რუსეთში გადასახლდა. სულ მალე ინტერნეტში ახალი ვიდეო გამოჩნდა, სადაც ჩანდა, როგორ ახრჩობდა ბიჭი კნუტს წყალში. იმავე დღეს მოგვიანებით გამოქვეყნდა კიდევ ერთი შოკის მომგვრელი ვიდეო. ეკრანზე ჩანდა ოთახი, სადაც ისმოდა საშობაო სიმღერა „პატარა დრამერი ბიჭი“. საწოლზე ბიჭი კნუტს ეფერება, შემდეგ ტოვებს მას, ხოლო ამ დროს ბალიშის ქვეშ პითონი ჩნდება, რომელიც დაუცველ კნუტს თავს ესხმის და ყლაპავს. ჯგუფის წევრებმა ვიდეოს ავტორის სახელი რომ ნახეს, მაშინვე მიხვდნენ ვინ იყო. ვიდეო ატვირთული იყო ლესლი ენდაუნის სახელით. ეს სახელი სერიული მკვლელების იენ ბრედლისა და მაირა ჰინდლის ერთ-ერთ მსხვერპლს ეკუთვნოდა. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებდა, რომ ლუკა მაგნოტა სერიოზულად იყო გატაცებული სერიული მკვლელებით, რაც ძალიან შემაშფოთებელი ნიშანი იყო. ახალი ვიდეოების გამოჩენამ პრესის ყურადღება მიიპყრო. ლონდონურმა გაზეთმა სანმა სტატია გამოაქვეყნა სათაურით, ვიპოვოთ შეშლილი, რომელმაც კნუტი პითონს მიუღია.
მიუგდო. სტატიის გამოქვეყნებიდან მალევე სანის ჟურნალისტმა ალექს უესტმა მორიგი ყალბი პროფილიდან შეტყობინება მიიღო. შეტყობინებაში ეწერა: ადამიანი, რომელსაც ეძებთ, ამჟამად ლონდონში იმყოფება. მისი სახელი ლუკა მაგნოტაა და ის სასტუმრო ფუზილიაშია. ალექს უესტმა გადაწყვიტა მასთან შესახვედრად წასვლა და თან დიქტოფონის წაღება, რათა მაგნოტა ჩუმად ჩაეწერა. მან ლუკა მაგნოტას უთხრა, რომ სანის ჟურნალისტი იყო და კითხვები ჰქონდა. მაგნოტა მიკითხა, ხომ არ იღებდნენ და როცა უთხრა, რომ არ იღებდნენ და თან ქმდა საუბარზე. ალექს უესტმა ჰკითხა, რატომ იყო ლონდონში. ლუკა მაგნოტამ უპასუხა, რომ მას სიკვდილით ემუქრებოდნენ და ამის გამო იმყოფებოდა ლონდონში. ხოლო ვინდა რატომ ემუქრებოდა, მან არ იცოდა. ის ვარაუდობდა, რომ ეს ინტერნეტში მის შესახებ გავრცელებული ჭორების გამო ხდებოდა. ალექსმა ჰკითხა, ის იყო თუ არა კნუტების მკვლელობების ვიდეოებში, რაც მან კატეგორიულად უღარყო და დასძინა, რომ კომპიუტერში შეიძლება ნებისმიერი რამის გაკეთება და ვიღაცამ როგორც ჩანს მის დასადანაშაულებლად მიზანმიმართულად იმოქმედა. ლუკა მაგნოტასთან საუბრის შემდეგ ალექს უესტმა კიდევ ერთი წერილი მიიღო, ამჯერად ჯონ კილბრაიდის სახელით. ჯონ კილბრაიდი იყო იენ ბრედისა და მაირა ჰინდლის ერთ-ერთი მსხვერპლის სახელი. წერილში ეწერა: მიხარია იმის ყურება, თუ როგორ ცდილობენ ადამიანები ჩემზე მტკიცებულებების მოძიებას, მაგრამ საბოლოოდ ვერ მიპოვიან და ვერ ჩემს სახელს გაიგებენ. გამარჯვება ყოველთვის ჩემია, რადგან ჯიბეში ყოველთვის ჯოკერი მაქვს გადამალული. მოემზადეთ ჩემი ახალი ვიდეოებისთვის. ჩემს შემდეგ ვიდეოებში მონაწილეები ადამიანები იქნებიან და არა კნუტები. როდესაც წერილის შესახებ პოლიციას აცნობეს, მათ უბრალოდ განაცხადეს, რომ არ ჰქონდათ საკმარისი საფუძველი საქმის აღსაძვრელად. ჯგუფის წევრები აღშფოთებულები იყვნენ პოლიციის უმოქმედობით. მათი აზრით, წერილში ნახსენები კნუტებიდან ადამიანებზე გადასვლა მორიგი საშიში სიგნალი იყო. ეს კი ლუკა მაგნოტასთვის კიდევ ერთი ნაბიჯი იყო მისი სანუკვარი პოპულარობისკენ. 2012 წლის 26 მაისს, დილის 5 საათზე ჯგუფის ერთ-ერთ წევრს, ჯონ გრინს, Facebook-ზე ყალბი პროფილიდან შეტყობინება მოუვიდა. შეტყობინებაში ეწერა: გამარჯობა, ინტერნეტში წავაწყდი ერთ ვიდეოს. ვფიქრობ, ამან შეიძლება დაგაინტერესოს. გონი ეს ის ტიპია, რომელსაც ეძებთ. ჯონ გრინმა გახსნა ვიდეო, რომელსაც მთვარეული ყინულის საჭრელი დანით ერქვა. ვიდეოში ჩანდა საწოლზე დაბმული შიშველი მამაკაცი, რომელსაც თვალები ახვეული ჰქონდა, პირში კი ჯაჭვი ჰქონდა ჩადებული. ის ძლივს ამოძრავებდა ხელებს და ფეხებს. ცოცხალი იყო, თუმცა როგორც ჩანდა გაბრუებული იყო რაღაც ნივთიერებით. საწოლის გვერდით იდგა შავებში ჩაცმული ადამიანი, რომელსაც სახე დაფარული ჰქონდა კაპიუშონით. ოთახში ესმოდა ნიუ ორდერის სიმღერა „ჭეშმარიტი რწმენა“. ჯონ გრინი მაშინვე მიხვდა, რომ ეს იყო მინიშნება ფილმზე „ამერიკელი ფსიქოპათი“, სადაც ეს სიმღერა კლუბის სცენის დროს ისმის. კაპიუშონიანი ადამიანი საწოლზე დაბმულ მამაკაცზე დაწვება და სქესობრივ აქტს იმიტირებს. შემდეგ რამდენჯერმე ურტყამს მუცელში სახრახნის და კამერებს აჩვენებს ჭრილობებს. შემდეგ ჩანს, როგორ უყრის ყელში დანას, შემდეგ კი აჭრის კიდურებს და თავს. შემდეგ ის დანით თუნდულებიდან ხორცის ნაჭერს აჭრის და ოთახში მყოფ ძაღლს უგდებს შესაჭმელად. როდესაც ვიდეო ჯგუფის სხვა წევრებმაც ნახეს, ყველა დარწმუნებით ამბობდა, რომ ეს ლუკა მაგნოტა იყო, რადგან ეჭვმიტანილი მსხვერპლს ისე ეფერებოდა, როგორც კნუტებთან იქცეოდა, ხოლო სიმღერა, რომელიც ვიდეოში ჟღერდა, მაგნოტას ხშირად ჰქონდა გამოყენებული თავის სლაიდ-შოუებში, რომლებსაც YouTube-ზე აქვეყნებდა. 2011 წლის დასაწყისში ონლაინ გამომძიებლებმა ლუკა მაგნოტას შესახებ მოპოვებული ინფორმაცია ტორონტოს პოლიციას გადასცეს, რის შედეგადაც გამოძიება იმავე წლის თებერვალში დაიწყო. თუმცა ეს გამოძიება უშედეგოდ დასრულდა, რადგან საქმე მხოლოდ ცხოველებზე იყო. სამწუხაროდ, მსგავსი დამოკიდებულება ბევრ ქვეყანაში შეინიშნება. ჯგუფის წევრებმა წერილი მისწერეს ტორონტოს პოლიციის დეტექტივს, სადაც აცნობეს, რომ ინტერნეტში ახალი ვიდეო ნახეს, რომელშიც ადამიანის სასტიკი მკვლელობა იყო ასახული. ისინი დარწმუნებულები იყვნენ, რომ მკვლელობა ლუკა მაგნოტამ ჩაიდინა, თუმცა მათ პოლიციიდან პასუხი არ მიუღიათ. არც ახალ ამბებში საუბრობდნენ ამ მკვლელობის შესახებ. ყველგან სიჩუმეს უფევდა. აქედან გამომდინარე, ჯგუფის წევრები ფიქრობდნენ, რომ მკვლელობა შესაძლოა ტორონტოში არ იყო ჩადენილი. ლუკა მაგნოტას ეს ვიდეო ყველგან შეეძლო გადაეღო. ჯგუფის ერთ-ერთ წევრს მაგნოტას ვიდეო გაახსენდა, რომელიც მკვლელობამდე 3 თვით ადრე იყო გადაღებული. ვიდეოს თავიდან ნახვისას ერთ-ერთ ფოტოზე ახალი დეტალი შენიშნეს. ეს იყო შუქნიშანი. შუქნიშანი უჩვეულო ფორმის იყო. ტორონტოში მსგავსი შუქნიშანი არ იყო. ტორონტოში შუქნიშნები ყვითელი და კვადრატულია. ჯგუფის წევრებს მსგავს
მსგავსი შუქნიშნები მონრეალში ჰქონდათ ნანახი. მათ Google Maps-ის დახმარებით ქუჩების ვირტუალური დათვალიერება დაიწყეს. მათ დეტალურად დაათვალიერეს ბევრი ქუჩა და მოულოდნელად იპოვეს ის კიბე და შუქნიშანი, სადაც ლუკა მაგნოტას ფოტო ჰქონდა გადაღებული. ეს იყო მაკგილის უნივერსიტეტი, რომელიც მონრეალის ცენტრში მდებარეობს. ისინი მიხვდნენ, რომ მკვლელობა დიდი ალბათობით მონრეალში იყო ჩადენილი და ლუკა მაგნოტაც იქ იმყოფებოდა. 2012 წლის 29 მაისს დილის 10 საათზე მონრეალში 911-ში დარეკეს და აცნობეს, რომ დიკარიას ბულვარში 47:20-ში საეჭვო ნაცრისფერი ჩემოდანი იპოვეს. ადგილზე მისულ პოლიციას საეჭვო ჩემოდანი შენობის უკანა ეზოში დახვდა, საიდანაც საშინელი სუნი გამოდიოდა. კრიმინალისტებმა, როდესაც ჩემოდანი გახსნეს, შიგნით თეთრკანიანი მამაკაცის სხეული იპოვეს. მამაკაცს ხელები, ფეხები და თავი მოკვეთილი ჰქონდა. მუცლის არეში კი მრავალი აჩხლეტი ჭრილობა ჰქონდა მიყენებული. ჩემოდნის უკან რამდენიმე ნაგვის ტომარა იდო. ზოგიერთიდან კი სითხე იღვრებოდა, რომელიც სისხლი აღმოჩნდა. სამართალდამცავებმა თითოეული ტომარა დეტალურად დაათვალიერეს. ნაგავში მათ ღვინის ბოთლი, დაკუჭული ფილმ კასაბლანკას პლაკატი და ყვითელი მაისური იპოვეს. ერთ-ერთ ტომარაში კი მკვდარი შავ-თეთრი შეფერილობის ლეკვი აღმოაჩინეს. შემდეგი ნაგვის ტომრების დათვალიერებისას მათ ნაცრისფრად შეღებილი სახრახნისი აღმოაჩინეს, რომელიც ყინულის საჭრელ დანას ჰქავდა, ასევე ელექტროხერხი და დანა, რომელზეც კანისა და სისხლის კვალი იყო და სხეულის დანარჩენი ნაწილები, ფეხები და ხელები, თუმცა ერთი რამ გაურკვეველი იყო. კიდურებს მოჭრილი ჰქონდათ ტერფები და მტევნები, ხოლო თავი არსად ჩანდა. პოლიციამ ერთ-ერთ ნაგვის ტომარაში მნიშვნელოვანი მტკიცებულება აღმოაჩინა. სისხლით დასრული საბანი. საბანში გახვეული იყო ონტარიოში გაცემული მართვის მოწმობა და აფთიაქის ქვითარი. ორივე დოკუმენტზე ეწერა სახელი ლუკა როკო მაგნოტა. ქვითარზე მითითებული იყო მისამართი დიკარიას ბულვარი 47:20, ბინა 28. პოლიციას მიაჩნდა, რომ ნაგვის ტომრებსა და ჩემოდანში აღმოჩენილი მტკიცებულებები პირდაპირ უკავშირდებოდა 200 ბინას და შესაძლოა სწორედ იქ იყო მომხდარი მკვლელობა. სამართალდამცავები 200 ბინის შესამოწმებლად წავიდნენ, თუმცა ვერაფერი საეჭვო აღმოაჩინეს. ერთი შეხედვით ბინა ჩვეულებრივად გამოიყურებოდა. მაგიდაზე ლიმონათის წვენის ბოთლი იდგა, ხოლო საწოლზე ბროწეულისფერი ზეწარი იყო გადაფარებული. ერთადერთი უცნაურობა იყო მძაფრი საწმენდის საშუალებების სუნი, რომელიც ბინაში იგრძნობოდა. ბინაში არავინ იმყოფებოდა და რადგან პოლიციას ჩხრეკის ორდერი არ ჰქონდა, მალევე დატოვეს იქაურობა. სამართალდამცავებმა შენობის მეპატრონეს კითხეს, არსებობდა თუ არა შენობაში კამერები. აღმოჩნდა, რომ შენობაში 2 კამერა იყო. ერთი ვესტიბიულში, რომელიც შესასვლელს აკონტროლებდა, ხოლო მეორე სარდაფში, სადაც მაცხოვრებლებს ნაგავი გაჰქონდათ. სარდაფში დამონტაჟებული კამერის ჩანაწერების გადამოწმებისას პოლიციამ შენიშნა, რომ 25 მაისს ღამის 2 საათზე და 47 წუთზე სარდაფში შევიდა ახალგაზრდა მამაკაცი, რომელსაც ყვითელი მაისური ეცვა. მამაკაცმა ნაგავი გადაყარა და წავიდა, თუმცა მალევე უკან დაბრუნდა ახალი ნაგავით ხელში. პოლიციას უცნაურად მოეჩვენა, რომ ნაგავი ერთდროულად არ გადააგდო, როგორც ჩვეულებრივ ხდება ხოლმე. ამის ნაცვლად მამაკაცმა ნაგავი დაახლოებით 20 ჯერ გადაყარა, რაც დილის 4 საათამდე გაგრძელდა. 29 მაისს გვამის აღმოჩენიდან რამდენიმე საათში ფოსტის თანამშრომლებმა 4 სხვადასხვა ადგილზე მიიტანეს ამანათები საზარელი შიგთავსით. ერთ-ერთი ამანათი ოტავაში კონსერვატიული პარტიის შტაბ-ბინაში მიიტანეს, რომლის შიგნით მარჯვენა ხელის მტევანი იდო. ამანათში ასევე იდო წერილი, რომელშიც ნახსენები იყო კანადის იმჟამინდელი პრემიერ-მინისტრი სტივენ ჰარპერი და მისი მეუღლე. წერილში ეწერა: სტივენ ჰარპერი და ლორენ ტესტი გაიგებენ ვინ არის ეს. მეორე ამანათიც ოტავაში ლიბერალური პარტიის შტაბ-ბინაში მიიტანეს, რომელშიც მარცხენა ხელის მტევანი და წერილი იდო. წერილში კვლავ პრემიერ-მინისტრის ცოლი იყო ნახსენები და მასში ეწერა: თქვენ უნდა ესაუბროთ ლორენ ტესკის და მის ოჯახს. გააქვთ რამე დასამალი. მესამე ამანათი ვანკუვერში, წმინდა გიორგის კერძო სკოლაში მიიტანეს. მასში იდო მარჯვენა ფეხის ტერფი და წერილი. წერილში ეწერა: ვარდები წითელია, იები ცისფერი. პოლიციას დასჭირდება შენი სტომატოლოგიური ჩანაწერები, რომ გიცნოს ბოთლო. მეოთხე ამანათი ასევე ვანკუვერში, ფიარ კრიკის სკოლაში მიიტანეს. მასში მხოლოდ მარცხენა ფეხის ტერფი იდო. ამანათებს შტრიხ კოდი ჰქონდათ, რომლის დახმარებითაც პოლიციამ მათი გაგზავნის ადგილი დაადგინა. ისინი გაგზავნილი იყვნენ მონრეალის საფოსტო ოფისიდან, რომელიც დიკარიას ბულვარის შენობიდან, სადაც დანაშაული მოხდა 10 წუთის მანძილზე მდებარეობდა.
მუშაობდა. პოსტის კამერების ჩანაწერების გადამოწმებისას პოლიციამ დაინახა ადამიანი, რომელიც რიგში იდგა და ხელში ამანათები ეჭირა. მათ იცნეს, რომ ის იგივე ადამიანი იყო, რომელიც დიკარიას სარდაფის კამერის ჩანაწერებში ჩანდა. პოლიციამ ამანათების გაგზავნისას გამოყენებული საბუთები ამოიღო და აღმოაჩინა, რომ ყველა საბუთზე ხელი ლუკა როკო მაგნოტას ჰქონდა მოწერილი. სამართალდამცავები მიხვდნენ, რომ ლუკა მაგნოტა არა მსხვერპლი, როგორც ამას თავდაპირველად ვარაუდობდნენ, არამედ ეჭმიტანილი იყო. პოლიციამ მალევე მიიღო ვიდეო, რომელიც ინტერნეტში ვირუსულად ვრცელდებოდა. შოკირებული სამართალდამცავები მკვლელობის ჩანაწერს თვითმხილველებივით უყურებდნენ. მკვლელობის ოთახში მათ შეამჩნიეს ფილმ კასაბლანკას პლაკატი, რომელიც გვამის აღმოჩენის დროს დიკარიას ბულვარის ნაგავში ნახეს. თუმცა მაშინ არ მიიჩნიეს მნიშვნელოვან სამხილად. მათ ასევე დაინახეს მსხვერპლი, რომელიც 30 წლამდე ასაკის აზიელი ახალგაზრდა მამაკაცი იყო. ვიდეოს ნახვის შემდეგ სამართალდამცავები დარწმუნდნენ, რომ ეს მკვლელობა დიკარიას ბულვარში 208 ნომერ ბინაში იყო მომხდარი. პოლიცია მალევე აიღო ჩხრეკის ორდერი და აღნიშნულ ბინაში მივიდა. კრიმინალისტებმა ოთახი ჩააბნელეს და ირგვლივ სპეციალური ნივთიერება ლუმინოლი მოაფრქვიეს, რომელიც სისხლთან რეაქციაში შედის და ინფრაწითელი განათების ფონზე ანათებს. ოთახში ყველგან სისხლის კვალი იყო. აშკარად ჩანდა, რომ მკვლელობა საწოლზე იყო მომხდარი და შემდეგ სხეული აბაზანაში იყო შეთრეული. შემოსასვლელში სარკის გვერდით კედელზე იყო წარწერა: არ მოგწონს შენი ანარეკლი, მაშინ არ ჩაიხედო სარკეში. მე არ მადარდებს. ფრაზა მე არ მადარდებს პოლიციისთვის განსაკუთრებით შემაშფოთებელი იყო. ისინი ფიქრობდნენ, რომ თუ მას ნამდვილად არაფერი ადარდებდა, ის კვლავ ჩაიდენდა მკვლელობას. მათი აზრით მათ წინ ახალი სერიული მკვლელი იყო, რომელიც მზად იყო კვლავ მოეკლა. სამართალდამცავებმა დიკარიას შენობაში დამონტაჟებული მეორე კამერის ჩანაწერების ანალიზი დაიწყეს. კამერის ჩანაწერებში ჩანდა, როგორ შედიოდნენ შენობაში ორი ახალგაზრდა მამაკაცი. ერთ-ერთი მათგანი ლუკა მაგნოტა იყო, რომელიც პოსტის განყოფილების ვიდეო ჩანაწერებშიც ფიგურირებდა. მეორე კი სავარაუდოდ აზიური წარმომავლობის ახალგაზრდა მამაკაცი იყო. მოგვიანებით შენობიდან გამოვიდა მხოლოდ ლუკა მაგნოტა. მას ეცვა იგივე ყვითელი მაისური, რომელიც შენობაში შესვლისას აზიური გარეგნობის მამაკაცს ეცვა. ჩანაწერებში ჩანდა, როგორ ბრუნდებოდა ლუკა როკო მაგნოტა. ის შერდებოდა სარკესთან და მას ისე ისწორებდა, თითქოს არავითარი დარდი არ აწუხებდა. მას ხელში პარკი ეჭირა. პოლიცია ფიქრობდა, რომ მან იყიდა ხელთათმანები და ქიმიური ნივთიერებები დანაშაულის ადგილის გასასუფთავებლად. სამართალდამცავებმა დაკარგულ ადამიანებზე შეტყობინებების გადამოწმებაც დაიწყეს და აღმოაჩინეს, რომ დაკარგული იყო 33 წლის ჩინელი მამაკაცი ჯუნ ლინი, რომელიც კონკორდის უნივერსიტეტში სწავლობდა. მათ ხელთ არსებული ყველა ინფორმაციის გადამოწმების შემდეგ გაირკვა, რომ სწორედ ეს დაკარგული ჩინელი მამაკაცი იყო ლუკა მაგნოტას მიერ მოკლული და დასახიჩრებული ადამიანი. მონრეალის პოლიცია დაუკავშირდა Facebook-ის ჯგუფის იმ წევრებს, რომელთა საჩივრებზე აქამდე ყურადღება არ მიუქცევიათ და სთხოვეს გაეზიარებინათ ლუკა მაგნოტას შესახებ მათ მიერ მოპოვებული ინფორმაცია და მტკიცებულებები. ჯგუფის წევრებმა იცოდნენ, რომ ლუკა მაგნოტა გარდასახვის ნამდვილი ოსტატი იყო. ის ტორონტოდან მონრეალში გაიქცა მას შემდეგ, რაც კნუტების წამების ამსახველი ვიდეო გავრცელდა. ახლა კი, როდესაც მან ადამიანი მოკლა, ცხადი გახდა, რომ კვლავ შორს გაიქცეოდა, მაგრამ სად? ეს უკვე გასარკვევი იყო. ვიდეოში, რომელიც მკვლელობას ასახავდა, ფილმ კასაბლანკას პლაკატი ჩანდა. ჯგუფის ერთ-ერთმა წევრმა იკითხა, ვინმეს ფილმი თუ ჰქონდა ნანახი. სწორედ მაშინ ყველა მიხვდა, რომ ეს კიდევ ერთი მინიშნება იყო ლუკა მაგნოტასგან. ფილმის დასასრულში გმირები ამბობენ, რომ მათ მხოლოდ ერთი გზა რჩებათ: პარიზი. ჯგუფის წევრებმა ეს ინფორმაცია პოლიციას მიაწოდეს. 2012 წლის 31 მაისს ლუკა მაგნოტას დაუსწრებლად წარუდგინეს ბრალდება პირველი ხარისხის მკვლელობაში, გვამის შეურაცხყოფაში, აკრძალული ამანათის პოსტით გაგზავნაში და კანადის პრემიერ-მინისტრ სტივენ ჰარპერისთვის მუქარის შემცველი წერილების გაგზავნაში. ინტერპოლმა იმავე დღეს გამოაცხადა ლუკა მაგნოტას საერთაშორისო ძებნა. სამართალდამცავები მონრეალის აეროპორტს დაუკავშირდნენ და კამერის ჩანაწერების გადამოწმება მოითხოვეს. მათი გადამოწმებისას აღმოაჩინეს, რომ ლუკა მაგნოტა აეროპორტში გადიოდა
იხმარებოდა შავი მოკლემკლავიანი მაისურით, რომელზეც მიკი მაუსი იყო გამოსახული. მან გაიარა კონტროლი ბილეთით, რომელიც Air Transის 6 საათის რეისზე საფრანგეთისკენ პარიზის მიმართულებით იყო. მონრეალის პოლიცია დაუყოვნებლივ დაუკავშირდა საფრანგეთის ხელისუფლებას, აუხსნა დანაშაულის სიმძიმე და გააფრთხილა, რომ მას შესაძლოა კიდევ ჩაედინა მკვლელობა მათ ტერიტორიაზე. მონრეალის პოლიცია შეშფოთებული იყო იმით, რომ სათანადო ყურადღება არ მიაქცია ონლაინ მტკიცებულებებს, რომელთა საშუალებითაც შეიძლებოდა რაიმეს გაკეთება, მანამდე სანამ ეს საზარელი მკვლელობა მოხდებოდა. კანადის პოლიციისგან მიღებული შეტყობინების შემდეგ ფრანგულმა პოლიციამ მობილიზაცია გაუკეთა 40 კაციან ოფიცერთა ოპერატიულ ჯგუფს და მათ შარლ დე გოლის აეროპორტში ლუკა მაგნოტას დასაკავებლად ოპერაცია დაიწყეს. მათ უკვე ჰქონდათ ინფორმაცია, რომ ეჭვმიტანილს შესაძლოა ეკეთა პარიკი და ეცვა მაისური მიკი მაუსის გამოსახულებით. ადგილზე მისულმა პოლიციამ აეროპორტის სათვალთვალო კამერების ჩანაწერების შესწავლა დაიწყო. მალევე ერთ ვიდეოში ლუკა მაგნოტა დააფიქსირეს, რომელიც ტაქსების სადგომისკენ მიდიოდა, არავის ეკონტაქტებოდა, მშვიდად და ბუნებრივად იქცეოდა. ტაქსთან მივიდა, პარკის საბარგულში განათავსა და მანქანაში ჩაჯდა. სამართალდამცავები დაუყოვნებლივ დაუკავშირდნენ ტაქსის კომპანიას და მოითხოვეს ინფორმაცია მარშრუტის შესახებ. მათ გაარკვიეს, რომ ტაქსმა ლუკა მაგნოტა სასტუმრო ნოვოტელში მიიყვანა. სასტუმროში მისულმა პოლიციამ ადმინისტრაციას კითხა, იყო თუ არა დაჯავშნილი ნომერი ლუკა როკო მაგნოტას სახელზე. სასტუმროს ადმინისტრაციამ დაადასტურა, რომ ერთი ღამით აღნიშნულ სახელზე ჯავშანი არსებობდა, თუმცა როგორც გაირკვა, ის სასტუმროში არ დარჩენილა და ღამე იქ არ გაუთენებია. ზებნის ოპერაცია ჩიხში შევიდა. ლუკა მაგნოტა შეიძლება ყოფილიყო ყველგან, პარიზში, მის შემოგარენში, ან შესაძლოა რეგიონის კი დაეტოვებინა, თუმცა კანადის პოლიცია მათ მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიაწოდა იმაზე, რომ ლუკა მაგნოტამ საბანკო ბარათით თანხა გაანაღდა ბანკომატში, რომელიც კლიშის მოედანზე იყო. პოლიციამ გადახედა სათვალთვალო კამერების ჩანაწერებს და დარწმუნდნენ, რომ ლუკა მაგნოტა ჯერ კიდევ პარიზში იმყოფებოდა. პოლიციის ვარაუდით შესაძლებელი იყო, რომ მაგნოტას მოეწონა აღნიშნული უბანი, სადაც ბევრი სექს-მუშაკი იყო და თეორიულად ვიღაც შეიძლება გამხდარიყო მისი შემდეგი მსხვერპლი. პოლიციამ მთელი რაიონის სასტუმროები გადაამოწმა, მაგრამ ლუკა მაგნოტას კვალს ვერსად ვერ მიაგნო. პარიზში ამ ამბის გახმაურებიდან ცოტა ხანში ფრანგმა ჟურნალისტებმა მონახეს ლუკა მაგნოტას დედა, ანა იორკინი და მასთან ინტერვიუ ჩაწერეს. როგორც მაგნოტას დედამ ჟურნალისტებს განუცხადა, ლუკა მაგნოტა არ იყო მისი შვილის ნამდვილი სახელი და გვარი. ის ჟურნალისტებს მოუყვა, რომ მან და მისმა მომავალმა მეუღლემ, დონალდ ნიუმანმა, ერთმანეთი კანადაში, ტორონტოს რაიონში, სკარბორის საშუალო სკოლაში 14-15 წლის ასაკში გაიცნეს. 16 წლის ასაკში ანა დაორსულდა და 1982 წლის 24 ივლისს მათ პირველი შვილი, ერიკ კლინტონ კირკ ნიუმანი შეეძინათ. ამის გამო მას სკოლის მიტოვება მოუხდა. მას და მის მეუღლეს დონალდ ნიუმანს ალკოჰოლთან და ფსიქიკურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემებიც ჰქონდათ, რამაც მისი თქმით დიდი გავლენა მოახდინა მათი ოჯახის განვითარებასა და ერიკ კლინტონ კირკ ნიუმანის მომავალზე. მისი მონაყოლით ერიკი ბავშვობაში ძალიან მორცხვი იყო და ხშირად თანატოლების აგრესიის სამიზნე ხდებოდა. 16 წლის ასაკში ერიკი ტორონტოში გადავიდა, სადაც სახელი შეიცვალა და ლუკა როკო მაგნოტა გახდა. მას უნდოდა მსახიობისა და მოდელის კარიერა დაეწყო. მან რამდენიმე ეროტიულ ფილმში ითამაშა, მაგრამ მისი კარიერა ისე არ განვითარდა, როგორც მას უნდოდა. ამის შემდეგ კი ის ესკორტის მომსახურებაზე გადავიდა. მან დედას უთხრა, რომ ის ბისექსუალი იყო და ამით სოლიდურ თანხებს შოულობდა. თუმცა ის დედას ასევე მოუყვა, რომ მას ჰყავდა ერთი კლიენტი, სახელად მანუელ მენი ლოპესი, რომელიც მხოლოდ კლიენტი არ იყო. ლუკას თქმით, მენი მას თავის საკუთრებად თვლიდა. როდესაც ჭორები გავრცელდა, რომ ინტერნეტში გამოჩნდა ვიდეო, სადაც ლუკა მაგნოტა კნუტებს კლავდა, დედამ ჰკითხა, იყო თუ არა სიმართლე, რაზეც ლუკამ უპასუხა, რომ ამის გაკეთება მუქარის საშუალებით მენი მაიძულა. ასევე იყო ადვოკატიც რომეო სალტა, რომელიც ამბობდა, რომ 2011 წელს მას დაურეკა ლუკა მაგნოტამ, რომელმაც დაჟინებით სთხოვა, რომ სასწრაფოდ შეხვედროდა. მან მაგნოტა თავის ოფისში დაიბარა, როდესაც ლუკა მასთან მივიდა, უთხრა, რომ კნუტების მკვლელობაში ადანაშაულებდნენ.
კნუტების მკვლელობა კი მას მუქარით ვინმე მენი ლოპესმა აიძულა. ადვოკატმა უთხრა, რომ ამის შესახებ პოლიციაში უნდა განეცხადებინა. მაგნუტა კი უარზე იყო, რადგან ამბობდა, რომ მენი სულ მის გარშემო იყო და თუ ამას გააკეთებდა, ის მას და მის ოჯახს მოკლავდა. მაგნუტა ასევე მოუყვა ადვოკატს, რომ მენი მას აწამებდა, ელექტროსადენით ახრჩობდა, სასტიკად სცემდა, ძალით აჭმევდა ცხოველების ხორცს და ჭიებს და ასევე აიძულებდა სქესობრივი კავშირის დამყარებას ძაღლთან და კატასთან. ადვოკატის თქმით, ლუკა მაგნუტასთან ლაპარაკიდან 2 კვირის შემდეგ მას მაიამის პოლიციიდან დაურეკეს და უთხრეს, რომ ლუკა მაგნუტა საავადმყოფოში იყო, ნარკოტიკებით გაბრუებული. მაგნუტა პოლიციას მოუყვა, რომ ის ნიუ-იორკიდან მოიტაცეს და მაიამიში წაიყვანეს, სადაც მენიმ და მისმა მეგობრებმა გააუპატიურეს და უგონო მდგომარეობაში პლაჟზე დააგდეს. ადვოკატი გაუგნებული იყო, რომ ლუკა ამ საშინელ სადისტურ დანაშაულში ეჭვმიტანილად მიიჩნეოდა. ის ვერ იჯერებდა, რომ ის თავმდაბალი ლუკა, რომელსაც ის იცნობდა, მსგავსი სისასტიკეების ჩამდენი იყო. ის ამბობდა, რომ თუ ეს საზარელი მკვლელობა ლუკა მაგნუტას ჩადენილი იყო, მაშინ ის ამას მარტო ნამდვილად ვერ გააკეთებდა. 2012 წლის 4 ივნისს გერმანიაში ბერლინის პოლიციაში დარეკა ნიკოლნის რაიონში მდებარე ინტერნეტ კაფის მეპატრონემდა შეატყობინა, რომ ის ინტერნეტ კაფეში იმყოფებოდა მსოფლიოს მასშტაბით ინტერპოლის მიერ ძებნილი სასტიკ მკვლელობაში ეჭვმიტანილი ლუკა როკო მაგნუტა, რომელიც მან გაზეთში ნანახი ფოტოს მიხედვით ამოიცნო. ადგილზე მისულ პოლიციას ლუკა მაგნუტა ინტერნეტ კაფეში დახვდა, რომელიც მისი ძებნის შესახებ ინფორმაციას ინტერნეტში კითხულობდა. ის დააპატიმრეს და პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს. 2012 წლის 18 ივნისს ლუკა მაგნუტა გადაეცა კანადის ხელისუფლებას ბერლინში და მისი ექსტრადირება მოხდა კანადის სამეფო საჰაერო ძალების თვითმფრინავით მირაბელის საერთაშორისო აეროპორტში, მონრეალის ჩრდილოეთით. მთავრობამ განაცხადა, რომ მაგნუტას გადასაყვანად სამხედრო ტრანსპორტი აუცილებელი იყო კომერციული ფრენის გამოყენების უსაფრთხოებისა და პოტენციური სამართლებრივი სირთულეების გამო. ლუკა მაგნუტას სასამართლო პროცესი 2014 წლის 29 სექტემბერს დაიწყო კვებეკის უმაღლეს სასამართლოში. მაგნუტამ აღიარა, რომ მოკლა და დაანაწევრა ჯონ ლინი. მისი სხეულის ნაწილები კი მთელი ქვეყნის მასშტაბით ამანათებით გააგზავნა. თუმცა თავს დამნაშავედ არ მიიჩნევდა, რადგან მისივე თქმით დანაშაულის ჩადენის მომენტში შეურაცხადი იყო და ამტკიცებდა, რომ პარანოიდული შიზოფრენია ჰქონდა. პარანოიდული შიზოფრენია არის ამ დაავადების ქვეტიპი, როდესაც ადამიანი განიცდის უნდობლობას და ეჭვს სხვა ადამიანების მიმართ. იგი ხშირად ვლინდება ჰალუცინაციებით და ილუზიებით, როგორიცაა რწმენა იმისა, რომ მას დევნიან ან მოწამლავენ. ეს რწმენა ხშირად დაკავშირებულია ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან, ან თუნდაც სამთავრობო უწყებებთან. ეს იყო ის არგუმენტი, რომელსაც მაგნუტას დაცვის მხარე სასამართლოში იყენებდა. ისინი ამტკიცებდნენ, რომ მაგნუტა ფსიქოზურ მდგომარეობაში იმყოფებოდა, როდესაც ჯონ ლინი მოკლა და მისი სხეული დაანაწევრა. მისი ქმედებები დაცვის მტკიცებით, მისი პარანოიდული რწმენის გავლენით იყო განპირობებული. მაგნუტა ასევე აცხადებდა, რომ უმეტეს დროს მენი ლოპესთან ატარებდა, რომელიც მისი კლიენტი იყო მკვლელობამდე რამდენიმე წლის განმავლობაში. მაგნუტას მტკიცებით, მენი მისით იყო ავადმყოფურად შეპყრობილი და მასზე როგორც ფიზიკურად, ისე სექსუალურად ძალადობდა. მაგნუტა ამბობდა, რომ იმ ვიდეოში, სადაც კნუტების მკვლელობა იყო გადაღებული, სინამდვილეში მენი ლოპესის ქმედებები იყო ასახული და არა თავად მისი, რადგან მენი მართავდა მაგნუტას ქმედებებს და ემუქრებოდა, რომ თუ კნუტებს არ მოკლავდა, მას თავად მოკლავდა. მაგნუტას თქმით, 2012 წლის მაისში მენი მას დაუკავშირდა, დაემუქრა და ინტერნეტში განცხადების განთავსება აიძულა, რათა მამაკაცი ეპოვა. ხოლო როდესაც ჯონ ლინს შეხვდა, მაგნუტამ თავის თავში მენის ხმა გაიგონა, რომელმაც უბრძანა, რომ ჯუნი დაება და ყველაფერი ვიდეოზე აღებეჭდა. წინააღმდეგ შემთხვევაში მენი მივიდოდა და მას მოკლავდა. მაგნუტას განცხადებით, მენის ხმა მას ეუბნებოდა, რომ ის გარეთ დაბურულ მინებიან ფურგონში იყო და ეუბნებოდა, ჯონ ლინი მთავრობის აგენტი იყო, რომელიც მის მოკვლას აპირებდა. ლუკა მაგნუტას დაცვის მხრიდან წარმოდგენილი ფსიქიატრების მიერ შედგენილ ანგარიშებში ერთი და იგივე დასკვნა იყო, რომ ლუკა მაგნუტას ჰქონდა პარანოიდული შიზოფრენია და დანაშაულის ჩადენის მომენტში მისი მდგომარეობა იმდენად მძიმე იყო, რომ ის ვერ აღიქვამდა რეალობას ადეკვატურად. ამ დასკვნის გასამყარებლად დაცვის მხარემ მაგნუტას სამედიცინო ისტორიის ვრცელი დოკუმენტაცია წარმოადგინა. ჩანაწერებიდან ირკვეოდა, რომ ის
ზრდასრულ ასაკში ხშირად მიმართავდა ფსიქიატრიულ დახმარებას. ამ პერიოდში მას ხშირად აწუხებდა პარანოიდული ხასიათის ჰალუცინაციები, რომლებიც დევნასთან იყო დაკავშირებული. როგორც ჩანდა წარსულში, მას ნამდვილად ჰქონდა დადგენილი პარანოიდული შიზოფრენიის დიაგნოზი, თუმცა ასევე აღინიშნა, რომ წლების განმავლობაში ფსიქიატრები გამოთქვამდნენ ეჭვს და არ გამორიცხავდნენ, რომ მაგნოტას სიმპტომების ინსცენირება შეეძლო ნარკოტიკების მისაღებად ან ყურადღების მისაპყრობად. იმის გათვალისწინებით, რომ მაგნოტას მამასაც ჰქონდა პარანოიდული შიზოფრენია, ლუკამ კარგად იცოდა ამ დაავადების სიმპტომები და შეეძლო მათი აღწერა ექიმებისთვის. მისი ერთ-ერთი ყოფილი პარტნიორი აცხადებდა, რომ მიუხედავად მაგნოტას უარყოფისა, ის ნარკოტიკებზე დამოკიდებული იყო და შესაძლოა ეს იყო მისი მეთოდი, რათა ნარკოტიკების დოზა მიეღო. აქედან გამომდინარე, თუ მაგნოტა მართლაც მოიხმარდა ნარკოტიკებს, შესაძლოა მას ნარკოტიკული ფსიქოზი განუვითარდა. ეს არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანს ჰალუცინაციები ან ბოდვითი აშლილობა აწუხებს ნარკოტიკების გამოყენების შედეგად და არა ფსიქიკური დაავადებების გამო. დამოუკიდებელმა ფსიქიატრმა არ დაადასტურა, რომ მაგნოტას პარანოიდული შიზოფრენია ჰქონდა. მან იგი აღწერა როგორც პიროვნება, რომელსაც ჰქონდა ისტერიკული პიროვნული აშლილობა. ეს არის მდგომარეობა, რომელიც გამოიხატება მუდმივი ყურადღების მიპყრობის სურვილითა და ძლიერი დისკომფორტით, როდესაც ის არ არის ყურადღების ცენტრში. გარდა ამისა ფიქრობდნენ, რომ მას შესაძლოა ჰქონდა ემოციურად არასტაბილური პიროვნული აშლილობა, რომლის დროსაც ადამიანი ხშირად ვერ აკონტროლებს საკუთარ ემოციებს, განსაკუთრებით რთულ სიტუაციებში, მაგალითად როგორიცაა მისი პიროვნების უარყოფა. ასევე შეიძლება მას ჰქონოდა ანტისოციალური პიროვნული აშლილობა, რომლის ნიშნებია მრავალჯერადი კანონდარღვევები, გაუთავებელი ტყუილები, სხვების უსაფრთხოების უგულებელყოფა და საკუთარი ქმედებების გამო სინანულის ან დანაშაულის გრძნობის სრული არარსებობა. ამ ყველაფრის შემდეგ გასარკვევი იყო, თუ ვინ იყო მენი ლოპესი, ნამდვილი ადამიანი თუ მაგნოტას მიერ გამოგონილი პიროვნება. ლუკა მაგნოტა ხშირად იყენებდა რამდენიმე საყვარელ ფსევდონიმს. ეს ფსევდონიმები იყო ბევერლი კენტი, ვლადიმირ რომანოვი, არტემის იანგი და კირკ ტრამელი. როგორც წესი, როცა ლუკა რომელიმე ფსევდონიმს იყენებდა, მას ყოველთვის გარკვეული დატვირთვა ჰქონდა და ეს უბრალო სახელი არ იყო. აღნიშნულ ფსევდონიმებზე ინფორმაციის მოძიებისას გაირკვა, რომ კირკ ტრამელი იყო იგივე კეტრინ ტრამელი, 90-იანების დასაწყისში გამოსულ ფილმ ძირითად ინსტინქტის პერსონაჟი, რომლის როლსაც შერონ სტოუნი თამაშობს. ფილმში არის სცენა, სადაც შერონ სტოუნის გმირს კეტრინ ტრამელს სექსი აქვს მამაკაცთან, რომელიც ხელებით საწოლზეა მიბმული. შემდეგ კი კეტრინ ტრამელი მას ყინულის სატეხი დანით კლავს. საწოლის უკან ჩანს ვიტრაჟიანი ფანჯარა. ასევე ფილმში შერონ სტოუნის გმირს ყავდა მოძალადე პარტნიორი, რომელსაც მანუელ ვასკესი ერქვა. ზუსტად ასე გამოიყურებოდა ლუკა მაგნოტას მიერ ჩადენილი და კამერით გადაღებული მკვლელობაც. მასაც სექსი ჰქონდა მსხვერპლთან, რომელსაც ხელების საწოლზე ჰქონდა დაბმული. შემდეგ კი ყინულის საჭრელი დანით კლავდა. საწოლის წინ ვიტრაჟიანი ფანჯარის ნაცვლად კასაბლანკას პოსტერი იყო, ხოლო მანუელ მენი ლოპესი მის მიერ გამოგონილი მანუელ ვასკესის პროტოტიპი იყო. ეს ყველაფერი მიუთითებდა იმაზე, რომ ფილმი ძირითადი ინსტინქტი ლუკა მაგნოტას ჩადენილი საშინელებების ინსპირაცია იყო, რომლის განსახორციელებლადაც დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდა. ის რეალურ ცხოვრებაში თამაშობდა ისე, როგორც ფილმში და ამ ყველაფრით მას სურვილი ჰქონდა, რომ მთელ მსოფლიოში გაეთქვა სახელი. შემაძრწუნებელი იყო ის ფაქტი, რომ ლუკა მაგნოტა ამ ავადმყოფურ სცენარს და თავდაცვის გეგმას მკვლელობამდე დიდი ხნით ადრე ამზადებდა. 2014 წლის 15 დეკემბერს ნაფიც მსაჯულთა კოლეგიამ ვერდიქტი გამოიტანა. მათ ლუკა მაგნოტა დამნაშავედ ცნეს ჯონ ლინის განზრახ მკვლელობაში, მისი სხეულის დანაწევრებაში, ამ დანაშაულის ვიდეოს ინტერნეტში განთავსებაში და სხეულის ნაწილების ქვეყნის მასშტაბით ამანათებით გაგზავნაში, რის შედეგადაც კვებეკის უზენაესი სასამართლოს მოსამართლემ გაი კნოერიმ მას სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. მას პირობით ვადამდე გათავისუფლების უფლება 25 წლის შემდეგ ექნება.